ჩვენ ვიმყოფებით კვარიათის ამ შვენიერ სანაპიროზე და დღეს ავტორბოლას წარმოგიდგენთ Chrysler Crossfire-ს. Პირველად Chrysler-მა Crossfire-ი 2001 წელს დეტროიტის ავტოშოუზე წარადგინა და იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა, რომ Chrysler-ის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა დაეწყო ავტომობილის სერიული წარმოება. Ამისთვის მათ 2 წელი დასჭირდათ. ეს დრო გამოიყენეს ავტომობილის დასახვეწად და ტექნიკური მონაცემების გასაუმჯობესებლად და სწორედ ამიტომაც ავტომობილის აწყობა გადაწყვიტეს გერმანიაში. Chrysler-ისთვის ყველაზე დამახასიათებელი არის აი ეს პატარა ფრთები, უკან რომელსაც თქვენ ხედავთ და ეს სპოილერი. დიდი ფრთა, რომელიც 160 კმ-ზე თავის თამოდის და შეგიძლია ხელითაც მართოთ. გერმანელები ნამდვილად გამოცდილები არიან ავტოინდუსტრიაში და უნდა ითქვას, რომ Chrysler-იც არაფრით ჩამოუვარდება გერმანულ ავტომობილებს. ის არის საკმაოდ გამძლე, და რაც მთავარია, გაფუჭების შემთხვევაში მასზე იდეალურად მიდის SLK-ს ნაწილები, ვინაიდან მის ბაზაზეა აწყობილი. ძრავით და კოლოფით Mercedes-ისგან ითხოვეს. როგორც იცით, ამ ამერიკულ მონსტრს აქვს Mercedes-ის ძრავი, V-ტიპის 6-ცილინდრიანი 3.2 ლიტრით და მას 215 ცხენისძალა აქვს. აქ რაღაცა ჩამერთო. რაღაცას დავაჭირე, ცოტა წრიპინებს, მაგრამ არ ვიცი რის სიბრალეა. Chrysler-მა Crossfire-ის წარმოება ოფიციალურად 2003 წელს დაიწყო და 2008 წლამდე გრძელდებოდა. Crossfire ეს არის ავტომობილი, რომელიც გერმანული სიზუსტითაა აწყობილი და გამოიყურება როგორც ნამდვილი ამერიკული სპორტკარი. ავტომობილი ქარხნულად იწარმოება 4 ფერში: შავი, წითელი, თეთრი და ცისფერი, მაგრამ სალონი მხოლოდ 2 ფერში გამოდის: შავი და ყავისფერი. ამ ავტომობილის საბურავი წინა უკანასთან შედარებით ცოტათი პატარაა. ანუ ეს ადგილიდან სტარტისთვის და დრიფტისთვის საკმაოდ კარგად უწყობს მანქანას ხელს. მეტად ხაზი გაუსვი მის საბურავის მოცულობას. ოდნავ ხისტია, იმიტომ რომ ბორტიც დაბალი აქვს თვითონ საბურავს და მანქანას ცოტა უგზობაში უჭირს. მისი ტექნიკური მონაცემები ესე გამოიყურება: მაქსიმალური სიჩქარე არის 241 კმ/სთ, აქვს 215 ცხენისძალა, ძრავის მოცულობა 3189 კუბური სანტიმეტრი, 0-დან 100 კმ-მდე ავითარებს 7.3 წამში, ცილინდრების რაოდენობა გახლავთ 6. მას აქვს 6-ჯგარიანი მექანიკური გადაცემათა კოლოფი. საწვავის ავზის მოცულობა 60 ლიტრი. საწვავის მოხმარება: ქალაქში 14.3 ლიტრი, ქალაგარეთ 7.7 ლიტრი. ერთი სიტყვით ავტომობილის დადებით მხარეთ, მისი დიზაინით შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს გემოვნების ამბავია.